ნობა, სასამართლოს თემები, იურიდიული თემები. გაერკვეთ დოკუმენტაციაში არ მოაწეროთ ხელი. წინასწარ იმას, რაზეც არ გექნებათ ძალიან მკაფიო ცოდნა მიღებული, ხო? წაიკითხეთ კონტრაქტი. სასამართლოში შეიძლება სასამართლოსთან ურთიერთობა, თუმცა მას ნუ შეხედავთ ნეგატიურად. სასამართლოსთან ურთიერთობა ზოგჯერ ძალიან კარგად სრულდება ხოლმე და ეს არის ძალიან ისეთი მე-11 მაღალი არკანი, ეს არის დიდი ცოდნის, სიმტკიცის კარტია, ენერგია და აქ თქვენ მაღალი ძალები გეხმარებათ, ყველანაირ ხარში გიდგათ, რომ ნებისმიერი დავა თუ გავგებრობა ძალიან ესე პრაგმატულად, ცივი გონებით, რაციონალურად თქვენ სასარგებლოდ გადაწყდეს. ხო, მაგრამ მიაქციეთ ყურადღება იმას, რომ ფინანსური ხარჯები, ფინანსურ ხარჯებს მიაქციეთ ყურადღება და იმოქმედეთ დაიცავით თქვენი საკუთრების უფლება, თქვენი ვთქვათ მემკვიდრეობაც შეიძლება ეს იყოს, შეიძლება გარკვეული ოჯახური, მატერიალური ქონების თემები შეიძლება იყოს აქ, ხო? და მეზობლებთან დავა, ან შესაძლოა იყოს დედმამიშვილებთან დავა, აირიდეთ მაქსიმალურად კონფლიქტები და გაუფრთხილდით თქვენსას ოქტომბერში მიაქციეთ ამას ყურადღება. მიაქციეთ თქვენს ფინანსებს ყურადღება და ჩადგებით განდეგილის პოზიციაში. აი, ნუ გაირიყავთ საკუთარ თავს, ხო? გქონდეთ კომუნიკაცია ყველასთან და ნუ დააჩაგვრინებთ თავს, მოკლედ ესე ვიტყოდი. დაიცავეთ თქვენი უფლებები. თუ სასამართლოს გზით, თუ საკუთარი თავის დაცვით, თევზებო, არ მოგერიდოთ თქვენი ინტელექტუალური ნიშანი ბრძანდებით, რადგან თქვენი მმართველი პლანეტა გახლავთ იუპიტერი და ამიტომ გირჩევთ იმოქმედოთ და დაიცოთ საკუთარი უფლებები.